თამთამი კალაძე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიდან გახლავთ რადიო თავისუფლების თბილისის სტუდიაში. ცენტრმა ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტთან ერთად ჩაატარა კვლევა, რომლის პრეზენტაციაც დღეს იქნება. კვლევა შეეხება რელიგიური ორგანიზაციების დაფინანსების პრაქტიკას ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების მიერ, თუ სწორად გამოვთქვი. დიდი მშვიდობის მადლობა მობრძანებისთვის და სათაური კითხვი კვლევის, მაგრამ რა შეეხება და რეალურად იქნება გუთხრა. Делам შედაბისა მივესალმები თქვენს მსმენელებს. არა ჩვენმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჩაატარეს კვლევა, რომელიც რელიგიური გაერთიანებების დაფინანსება შეეხება. ზოგადად უნდა ითქვას, რომ რელიგიური ორგანიზაციების დაფინანსება სამართლებრივი თვალსაზრისით ჩვენს კანონმდებლობაში მოუწესრიგებელია და მას ასე ვთქვათ პრაქტიკის ხასიათი უფრო მეტად აქვს, იმიტომ რომ მიხვდნენ საკონსტიტუციო შეთანხმება საუბრობს იმაზე, რომ მართლმადებელმა ეკლესიამ კომპენსაციის სახით, ნაწილობრივი კომპენსაციის სახით სახელმწიფოს გაუნდა მიიღოს გარკვეული ზიანის სანაზღაურება, რასაც სახელმწიფო როგორც ამ ქონების მფლობელი აღიარებს. იგივე კონსტიტუციურ შეთანხმებას საუბრობს იმაზე, რომ უნდა შექმნილიყო კომისია, რომელიც ამ საკითხებს შეისწავლიდა და ზუსტად განსაზღვრავდა ეკლესიისთვის საბჭოთა პერიოდში მიყენებული ზიანის ოდენობას და შესაბამის თანხებს გადახდის, ვთქვათ, მოდელს შეიმუშავებდა. მაგრამ ამ რეგულაციის მიუხედავად ამ პირობის შესრულება არასდროს არ მომხდარა ჩვენს რეალობაში და ამის საპირისპიროდ ჩვენ ვხედავთ, რომ 2003 წლიდან 2002 წლიდან ეკლესია სახელმწიფო ბიუჯეტიდან მუდმივად იღებს პირდაპირ ტრანსფერის სახით თანხებს, რომელთა მიზნობრიობა, დასაბუთებულობა, ის თუ მისი ოდენობა, რა ობიექტური დასაბუთებული, საჯარო ინტერესით დასაბუთებული, ვთქვათ, ლეგიტიმური მიზნებით არის განპირობებული, ჩვენ არ ვიცით. თუმცა ნიშნავს, ანუ როცა იყო ლაპარაკი, როცა არის ლაპარაკი, რომ პრაქტიკა რელიგიური ორგანიზაციის და ფინანსების რეალურად მოიაზრება მართლმადებელი ეკლესია. შეიძლება ესე ვთქვათ, იმიტომ რომ სხვა რელიგიური ორგანიზაციებისთვის გადაცემული თანხა უმნიშვნელოა და 98%-ზე მეც აღწევს მართლმადებელი ეკლესიის დაფინანსება. თქვენ იცით, რომ ამ წელს ხელისუფლებამ კიდევ 4 რელიგიური ორგანიზაცია დააფინანსა ასევე კომპენსაციის მოდელში. თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ დაფინანსების ეს მოდელი არის დისკრიმინაციული, იმიტომ რომ მან ამ პროცესიდან გამოთიშა სხვა რელიგიური ორგანიზაციები, რომელსაც ასევე მიადგა ზიანის საბჭოთა პერიოდში. თუმცა ეს ცალკე თემა, მე უბრალოდ იმის ხაზგას მინდოდა, რომ ზოგადად დაფინანსების მოდელი არ ჯდება კონსტიტუციური წესრიგით შექმნილ, ვთქვათ, ჩარჩოში და ცდება მას, ის არის დისკრიმინაციული და რაც მთავარია, ის წარმოშობს სეკულარიზმის პრინციპის დარღვევის საფრთხეს, იმიტომ რომ კვლევის შედეგებიც აჩვენებს, რომ ეკლესია ძირთან თანხებს სწორედ რელიგიური მიზნებისთვის ხარჯავს და არა საჯარო ლეგიტიმური მიზნებისთვის, სადაც ვთქვათ დემოკრატიულ და სეკულარულ სახელმწიფოში გამართლებულია ეკლესიის დაფინანსება. თუმცა პირდაპირ საბიუჯეტო ტრანსფერის გარდა ეკლესია წლების განმავლობაში იღებს სერიოზულ ფინანსურ დახმარებას და მატერიალურ დახმარებას უძრავი და მოძრავი ქონების სახით სხვადასხვა ფონდებიდან. ეს არის პრეზიდენტის და მთავრობის სარეზერვო ფონდი და ადგილობრივი ბიუჯეტებიდან, ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ბიუჯეტიდან. ჩვენ კვლევა ჩავატარეთ 2013-2014 წლის დასაწყისის მონაკვეთში და ჩვენი მიზანი იყო ერთის მხრივ გამოგვივლინოთ ახალი ხელისუფლების პირობებში როგორი პრაქტიკა იყო და რა ტენდენციები იყო, რა რესურსები ნახდებოდა ამ თანხების ხარჯვა, როგორი იყო მასშტაბი და ფინანსების და შევეცადეთ გარკვეული დინამიკა გვაჩვენებინა თუ წინა წლებთან შედარებით, ან წინა ხელისუფლების პირობებში რა ცვლილებები გამოვლინდა. ექნება ვილაპარაკოთ ახლა ამაზე, ახლა მასშტაბებზე და დინამიკაზე. მთლიანობაში მაგალითად 2013 წელს ჩანს, რომ 30 მილიონამდე აღწევს ეკლესიის დაფინანსება და მათ შორის თითქმის 80-მდეა ის დაფინანსება, რაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიდან მან მიიღეს. და ამ თანხების 75%-ს ეკლესია ხარჯავს რელიგიური განათლებისთვის. ნიშნანდობლივია, რომ ძალიან დიდი თანხების, თითქმის 4 მილიონამდე, 14 მილიონია, რასაც ის განათლებაში ხარჯავს, ხმარდება ბათუმში, მათ შორის ხულოში რელიგიურ განათლებას, მას შორის ჩვენ ვიცით, რომ ამ რეგიონში სერიოზულია, ძალიან მაღალია მუსლიმი აჭარლების რიცხვი და როდესაც საუბრობთ ინდოქტრინაციის პრობლემაზე, ამ რეგიონში აი თანხის მასშტაბიც გარკვეულწილად ამ ტენდენციას აჩვენებს და ამართლებს. ნიშნობლივია ის, რომ 2013-2014 წლის პერიოდში, ანუ ხელისუფლების ტრანზიციის შემდეგ, პრეზიდენტის სარეზერვო ფონდებიდან თანხის გადინება არ ხდება ეკლესიისთვის, რაც პოზიტიური პროცესია, თუმცა ეს ალბათ უნდა იხსნას ახალი პოლიტიკური კონტექსტით და კონსტიტუციური კონტექსტითაც, როცა პრეზიდენტის პოლიტიკური წონა დასუსტებულია.
პოზიტიური ტენდენცია ასევე ის რომ ამ პერიოდში ადგილ თავრობის სარეზერვო ფონდებიდან ეკლესიისთვის თანხების გადარიცხვა არ ხდება თუმცა ამის საპირისპიროდ ხედავთ რომ თავრობა საკმაოდ დიდი ოდენობის უზრავ ქონებას გადასცემს ეკლესიას და მაგალითად თუ 2013 წელს ეს მაჩვენებელი დაბალია ბიძინა ივანიშვილის პრემიერობის პირობებში 2014 წლიდან შეიმჩნევა ზრდა და მაგალითად სხვადასხვა ქალაქებში ეკლესიისთვის მთავრობის მიერ გადაცემული თანხა 2012 წლის მონაცემს 1.5-ჯერ აღმატება და სოფლებში ეს თანხა რადიკალურად მატულობს და 10-ჯერ მეტია ვიდრე 2012 წლის მონაცემი. უზრავ ქონებაზე რა სალაპარაკო რაზგულისმოთ, ანუ რა ეს არის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთები და ხშირ შემთხვევაში მათზე არსებული შენობა ნაგებობები. ამასთან ხაზი უნდა გაესვას იმ გარემოებას, რომ საკმაოდ არის გაზრდილი მუნიციპალიტეტების მიერ როგორც უძრავი ქონების გადაცემა, ისე დაფინანსება და ნიშანდობლივია, რომ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მაგალითად ჩდება მუნიციპალიტეტებში ქვემო ქართლში და კერძოდ ბოლნისში და მარნეულში, სადაც ეთნიკურად არაქართველი მოსახლეობა და შესაბამისად არამართმადიდებელი მრევლი ცხოვრობს, რაც გარკვეული მსჯელობების განვითარების შესაძლებლობას გვაძლევს. საინტერესოა ის, რომ ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხების ძირითად ნაწილში მათ მიზნობრიობა არის დაუსაბუთებელი და გაუგებარი. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში 2013 წელს ბიუჯეტში განსაზღვრულია იმ გრანტების ჩამონათვალი, რომელიცშიც თქვა მოცემულია თუ რაში იხარჯება, რა მიმართულებებში იხარჯება, რომელ რელიგიურ დაცებულებებზე იხარჯება ეს თანხა და ეკლესიამაც გამოაქვეყნა გარკვეული ნუსხა, ეს მაინც არ არის სრულყოფილი, რომ რეალურად ეს არის მხოლოდ დაწესებულებების ჩამონათვალი, თქვა რომელ სასულიერო გიმნაზიაზე, უნივერსიტეტში თუ გარკვეულ თქვა ბავშვთა სახლებში იხარჯება ეს თანხა, მაგრამ კონკრეტულად რაში იხარჯება, რა მიზნებისთვის, ეს გაუგებარია.